Stichia საქართველოს ზესტაფონის სტადიონი კვლავ დატბორილია გადაუღებელი წვიმის გამო დაგროვილმა წყალმა სტადიონის მიმდებარე შენობა ნაგებობები ოთახები დერეფნები და სატრენაჟორო დარბაზი ისევ დატბორა. Stichiis შედეგად ახალი მოედნის საფარისთვის საჭირო საკმაოდ დიდი რაოდენობის ძვირადღირებული სათესლე მასალა დაზიანდა. Მათი ინფორმაციით მხოლოდ მასალა რომელიც საწყობში ინახებოდა დაახლოებით 19000 ლარის ღირებულებისაა. Იმ შემთხვევაში თუ ჩაძირული ტექნიკის მწყობრში მოყვანა ვერ მოხერხდა შესაძლოა ზარალმა 60000 ლარსაც მიაღწიოს. Კადრები რომელსაც ხედავთ კლუბ ზესტაფონის მენეჯერმა მოგვაწოდა. Ამ წუთებში ზესტაფონში მძიმე ტექნიკა მუშაობს და სანიაღრე არხის გასუფთავება მიმდინარეობს. Am sambrienva, stichiam, gamuitui, aisom, coreboda, calat, stadioni, aseve stadioni, zbindevali teritoria, ca uali teboda, centralul licucia, se statonita, ehla, ceni, efecti necarmi, zahmarevi, aia, tractori, zahmarevi, tauit, ca tam problemi, smoguareva, gamuia, mi de sam sahmet, mi-am pantolon, da, mengonia, es problema, mă guardeva, etc., da, samudau.